დღეს უნდა დაგათვალიერებინოთ იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლი ქიუ გარდენსი, რომელსაც ლონდონში შეხვდებით. ეს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბოტანიკური ბაღია. მეც ძალიან მაინტერესებდა ქიუ გარდენსი, მაგრამ კიდევ უფრო მეტად ჩემს დედამთილს, რომელიც წლების წინ იყო ნამყოფი და არ ქონდა ბოლო ექსპოზიცია ნანახი, ეს არის სკა. ერთ-ერთ ვიდეოში მაქვს ნახსენები, რომ არის მეფუტკრე. ეს არის 17 მეტრიანი მულტისენსორული ინსტალაცია, რომელიც 170,000 ალუმინის ნაწილისგან შედგება და იდენტურად იმეორებს ნამდვილი სკის სტრუქტურას. ყველაზე საინტერესო არის ის, რომ იგივე ხმები ჩაგესმით აქ, როგორიც სკაში აქვთ ფუტკრებს. ქიუ გარდენსი არის არანორმალურად დიდი, ამიტომაც ერთი ვიზიტით ვერაფერს ვერ ვნახავთ ჩათვალეთ. ალბათ სამი-ოთხჯერ მეტ უნდა დავბრუნდე, რომ ყველაფერი დავათვალიერო. აღსანიშნავია პალმის სახლი, ხის კენწრუების ბილიკი, პაგოდა, ჰერბარიუმი, უზარმაზარი წყლის ლილიები, ბამბუკების ბაღი და ასე შემდეგ. ქიუ გარდენს მსოფლიოში ყველაზე დიდი ცოცხალი მცენარეების კოლექცია აქვს, რომელიც 50,000-მდე აღწევს.